მე ვარ ამიკო. ჩვენ გადავიღეთ ახლა მე გადავიღებ ახლა სტანდოფ ორს. ჩართოთ. იყოს უბრალოდ ომი. სამწუხაროდ დღეს მარტო მომიწევს გადაღება. მაგრამ არა უშვის. მეგობრებო, ვერ ვახიშე ჩვენ თავს რომ გადავსულიყავი მეორე ლეველზე. ეხლა ჩავხდე უბრალოდ ომი. აქ არის ბომბების დადება, ჩვეულებრივი ომი და ბაზებზე. ბაზა უნდა აიყო. ხუთი ტერორისტებზე წავიდეთ. და იგენია სეინდორფ. აქ არავინ არ არის. ვთავაშვით ახლა. აქ შევიდა რაღაც. წავედით აქეთ, წავედით, წავედით. ჩემი გულიდან დახმარება ჭირდება აქეთ. სატყავია ყურებს ხა. აგერარი, აგერარი, ბუმ ბუმ ბუმ. ვაიმე, გულში გამარტყა. ეს ძალიან ძლიერი იარაღია. იმწოდეთ. აი ამ იარაღზე მაქვს სკინი. და დავაი. დავაი შუბა. დავაი, წავედით. მე ჩემი იანები არ იყვნენ, ჩვენ არ მოკვდებოდი. მიმასრულეს შუბლში, მაგრამ არაუშ მე ჩემი ანი მეგონა მეგობრებო. რა ჩემი ტერი იყო. აი ასე დაიდა. დუ. მეგობრებო, ძალიან ძლიერები არიან. აი რა ფიქრი არის. დავაგე სამწუხარო. მეგობრებო, ჩავთავთ ერთ მაპს და დაგებრუნდები. აგი მეგობრებო, თავთ მეორე მაპს. ხოღონდ იგივე ომია. იმედია ეს გამოვა 4 წუთიანი ან 10 წუთიანი, რომ ხელი არ შეგვიშალოს დრომ. გათხოვდეთ აგეთ. ფერეს ვიყიდეთ მომეძლიერი იარაღი. აგერ არ საბჭო ძალიან კარგია, რომ პოლიცია ვართ, რადგან M4 გვაქვს. ეხლა გახუება. აი აქტარიან მეტარკეთო მოკლა. ნახულდება ახლა ძალიან ძლიერები ვარ. там полиция вот рокура вижу давай давай ему три это полиция давай давай ещё мне надо один метр перехал давай
ახლა ბეზე. ეს ვინ არის? ო, რა მოგეს ტელეფონია. ხა და ეს. ჩაო. მეგობრებო, იცოდეთ რომ ბიზნეს ფაქსაც უყურეთ და გამიმეორეთ ისეთი რაღაცები, რაც მანდება რა წერებია ბიზნეს ფაქსში და ჩაუგდეთ ბიზნეს ფაქსს. თუ მინდა უყურეთ, თუ მინდა არ უყურეთ, მაგრამ მის საინტერესოც არ არის. მაგრამ აი გამოიწეთ ჩემი მეგობარი გაბრიელის არხი და ჩემი არხი, რომ არ გახმო და გააქტიურე ძალიან რისხილაკი, რომ საინტერესო და ჩვენებში სასაცილო ვიდეოები აღარ არ გამოტოს. ხოი მე უკან დაყვებიან ყველას რა. დავაჩეთ კაცი რა განგიქია. მეგობრო მამე ისი კალაშნიკოვი აქვს. და ახახი ეს ახლა. თქვი რა. აუ რა ყველაზე ძლიერად თამაშობს ერთი კაცი. დავაი მეგობრებო. ალბათ ნაყურები გაქვთ გაბრიელის ვიდეო. მანქანაში რო ვემალებოდი და წინ რო მედგა და რო ჩავცხრილე. მაბატი ეს რაღაც ხარვეზია. მეგობრებო, შემოგვიერთდი. ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი უნდა მოკლათ. მე დღესვე გადავიღებ პაპს. იგი ხანია პაპს აღარ თამაშობს. იო, ახსენი. ხოშოა, ისად გამიძვრებოდა, არ ვიცი. დედა კოდი შემოგდება. ой, мне მეგობრებო, უკლეს. ეს იარაღი არის სასწაული იარაღი. წრაფად უტყამს და он დაბალდარტყმიანი, ნახეთ. აუ, ბოდიში მაღალდარტყმიანი ყოფილა. დაბალდარტყმიანი არის ჩვენობრივ პისტოლეტი. იმიტომ რომ ზეთვინ რომელიც ადის, ეგ არის ძალიან მაღალდარტყმიანი, ესე იგი. ხო, ამ ორმა ერთი მოკლე, ორი მოკლა. თავში გამოატყეს. დაიდა ერთ. დაი სლიმინი. ახლა მინდა რაღაც შორს რო მაღლა რო ავიდე. მაღალი ადგილი წოდება. აი, იმოთხრებს მიდი. მეგობრებო, ეს ნახეთ, მე მგონი ყველა. აბა რომელია, ხო? მეგობრებო, დღეს უშულოს იყო, ლაიქით და კომენტარით და გააზიარეთ ეს ვიდეო. ნახვის.